მშვიდობისა დღის მთავარ სიახლეებით წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსორ სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. საღდგომო არდადაგების თარიღი ცნობილია. მოსწავლეები 6 კალენდარულ დღეს დაისვენებენ. საღდგომო არდადაგების საჯარო და კერძო სკოლებში 17 აპრილს დაიწყება. საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით სწავლის პროცესი 23 აპრილს განახლდება. მოსწავლეები 6 კალენდარულ დღეს დაისვენებენ. I am განსაკუთრებული ღონისძიებები ამ პერიოდის განმავლობაში ამ ეტაპისათვის არ არის დაგეგმილი. Ყველა მოსწავლეს, პედაგოგს და საგანმანათლებლო სფეროს სხვა წარმომადგენლებს უწინასწარ ულოცავთ აღდგომის ყინულის დღესასწაულს. Ქალაქში სულ 11 საჯარო და 3 კერძო სკოლა ფუნქციონირებს. Არჩილ ხოროვას სახელობის სახელოვნებო სასწავლებლის პედაგოგებს გადამზადების კურსები უტარდება საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს პროექტის დეტალები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Პროექტის თანახმად საქართველოს სამუსიკო სკოლების პედაგოგებს ტრენინგები უტარდებათ. დღეს სემინარი ფოთში გაიხსნა. Ფორტეპიანო, სიმებიანი საკრავები, მუსიკის თეორია და მუსიკის ლიტერატურა. ეს თემებია, რაზეც სემინარზე ტრენერები საუბრობენ. Ტრენინგს ხელოვნებათმცოდნეები რუსუდან წურწუმია და ლეილა მარუაშვილი, საქართველოს სახალხო არტისტი ნოდარ ჟვანია, ასევე პროფესორი მანანა გოცირიძე უძღვებიან. Მიმღავს თეორიული ბლოკი დისციპლინების და რა თქმა უნდა წავიყვან ტრენინგ სწორედ თეორიის განხრით. სამინისტრო იბრუნებს თავის ფუნქციას, რომელსაც წლების მანძილზე წლების წინ ახორციელდებოდა. ეს გახლავთ შემოქმედებითი და მეთოდური ხასიათის დახმარება რეგიონების სახელოვნებო და სამუსიკო სკოლებისა. ვინაიდან პედაგოგებს ძალიან სჭირდებათ ეს წინასწარი მონიტორინგი, რომ განვახორციელეთ ეს რეგიონებში, ეს იგი ძალიან გულისტკივილით აღნიშნავდნენ პედაგოგები, რომ ძალიან დიდი ხანია ამ ტიპის მუშაობა არ ჩატარებულა მათთან. სემინარს ფოთელი პედაგოგების გარდა სუფსისა და ჩოხატაურის სამუსიკო სასწავლებლების წარმომადგენლებიც ესწრებიან. ადრეულ პერიოდში თბილისში კურსები ტარდებოდა და ყველა წელს პედაგოგები მიდიოდნენ. ეხლა кайხანია, უკვე წლები გავიდა, არ ყოფილა და ნამდვილად მივესალმები. Როგორც ქალბატონმა ბძანა, რომ სამინისტროდან აი მართლა დაიძრა, რაცაც ქვია აი ეს კლასიკური მუსიკის და ამიტომ ნამდვილად მივესალმე. ჩემი სკოლიდან აბსოლუტურად ყველა პედაგოგია, როგორც საფორტეპიანო, ისე თეორიული კლასების პედაგოგები და მივესალმები ნამდვილად და გვინდა რომ რაღაც სიახლე და თავისთავად დავნერგავთ, შევიტანთ, გავითვალისწინებთ. Კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს პროექტის თანახმად ქვეყნის მასშტაბით გადამზადების კურსებს 1000-მდე პედაგოგი გაივლის. სემინარი ფოთში ხვალაც გაგრძელდება. მეხუთე საჯარო სკოლაში ღონისძიება გაიმართა, იგი დედაენის დღისადმი მიწნული კვირეულის ფარგლებში ჩატარდა. დედაენის დღე 14 აპრილს აღინიშნება. მერამდენე დღეა კვირეულის ფარგლებში ქალაქში ღონისძიებები იმართება. დღეს მეხუთე საჯარო სკოლის პროგრამირებისა და პროექტების მენეჯერის გვანცა ყურაშვილის ორგანიზებით ღონისძიება მოეწყო. გაცოცხლებული დედაენა, ასე ერქვა კონცერტს, რომელშიც სკოლის ყველა კლასის მოსწავლე ჩაერთო. ენის დღისადმი მიძღვნილ კვირეულში აქტიურად არის ჩვენი სკოლა ჩართული. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია. ჩვენი სკოლა მასპინძლობს ქალაქიდან მოწვეულ სტუმრებს და განსაკუთრებულად აღნიშნავს დედაენის დღისადმი მიძღვნილ დღეს, 14 აპრილს, რომელიც ალბათ თითოეულ ქართველს განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ავსებს. მივიღე მონაწილეობა დედაენის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში. მქონდა ენის მონოლოგი. დღევანდელი ღონისძიების მიზანი სწორედ ის არის, რომ გადავარჩინოთ ქართული ენა. ფიქრობ, კარგი ღონისძიება გამოვიდა. დედაენის დღისადმი მიძღვნილი კვირეული ორშაბათს საზეიმო ვითარებაში დაიხურება. ფოთის კოლხეთმა საქართველოს 24 ჩემპიონატის პირველი ლიგის აჯგუფში ლიდერობა დაიბრუნა. გუნდი პირველ ადგილზე იმყოფება. გუნდში ფეხბურთელები ხარაგაულის ჩხერი მელას დაუპირისპირდნენ. შეხვედრა ფოთელების გამარჯვებით დასრულდა. ფოთის კოლხეთი 1913-მა ხარაგაულის ჩხერიმელა საკმაოდ დიდი სხვაობით 4-0 დაამარცხა. მატჩი საშინაო იყო და ოზურგეთის მოედანზე გაიმართა. ანგარიში გუნდის ახალწოლმა თემურ ფარულავამ გახსნა. დანარჩენი 3 გოლი კი კრასოვსკიმ, კვანტალიანმა და სარსანიამ გაიტანეს. კოლხეთმა ამ გამარჯვებით საქართველოს 24 ჩემპიონატის პირველი ლიგის აჯგუფში ლიდერობა დაიბრუნა. იგი სატურნირო ცხრილში 57 ქულით პირველ ადგილზეა და 2 ქულით უსწრებს ქობულეთის შუქურას. თუმცა შუქურას ერთით ნაკლები თამაში აქვს ჩატარებული. გვაგდა რამოდენიმე ფეხბურთელი, მიუხედავად ამისა ბიჭებმა ადვილად მოიგეს ეს თამაში, მეტოქე ვერ გაგვიწია სათანადო წინააღმდეგობა, ამას დაემატა ის, რომ პირველ წუთებში მე მოწინააღმდეგე გუნდს ფეხბურთელი გაუგდეს. მთლიანობაში თამაშიც
ხარისხით გვაყოფილი ვარ, თამაშის შედეგი რა თქმა უნდა გვაყოფილი ვარ და კიდევ ერთხელ მეორე ძალიან დიდი დანაკლისი გვაქვს ტრამვების და სხვადასხვა მიზეზების გამო დღეს 12 ფეხბურთელი აქვს და გუნდს. ნერვიულობდი, მაგრამ რო შევედი რამოდენიმე წუთის შემდეგ ეს ნერვიულობა მომეხსნა და ვფიქრობ რომ ნორმალურად ვითამაშე. მორიგი მატჩი გასულითია და იგი თერჯოლაში 15 აპრილს გამართება. ფოთის კოლხეთი თერჯოლის აპონელას გაუწევს მეტოქეობას. Ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ჟურნალისტებს 18 თვის მუშაობის შედეგები წარუდგინა. მინისტრის თქმით, 2013 წელს შესრულებულ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებში შედის წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესება რეგიონებში, მათ შორის საზღვისპირა სოფლებში, ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობის გაგრძელება, ასევე ნარჩენების მართვის საკითხი. მინისტრის განცხადებით, ამ კუთხით 8 დიდი ქალაქი გამოიყო, სადაც ამ საკითხების მოწესრიგება დაიწყება. მინისტრის თქმით, ქუთაისში ევროპული დონისა და სტანდარტების ნაგავსარყელის აშენებაც იგეგმება. აღსანიშნავია, რომ ეს მინისტრის რანგში დავით ნარმანიას ბოლო პრესკონფერენცია იყო. მისი განცხადებით, არჩევნების თარიღის გამოცხადებისთანავე მინისტრის პოსტის დატოვებს და წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაერთვება. ძალიან ბევრი რეგიონული და მუნიციპალური ინფრასტრუქტურული პროექტი განვახორციელეთ. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდის ადმინისტრირების ფარგლებში 200 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სამუშაოები იქნა ასევე დაფინანსებული. არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება ხელისუფლების მთავარი ამოცანაა. ასე გამოეხმაურა დავით ნარმანია ბოლო პერიოდში რეგიონებში მომხდარ შემთხვევებს, რომლის დროსაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ადგილზე შეკრებილებმა აქციის ჩატარების ნება არმისცეს. დავით ნარმანიას განცხადებით, უწყებათა შორის კომისია ფაქტებზე უკვე მუშაობს და ცალკეული დარღვევა შესწავლილი იქნება. ჩვენი პასუხი მკაფიოა ამ საკითხთან დაკავშირებით. ასევე იცით თქვენ, რომ უწყებათა შორის კომისია მუშაობს აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით და ინტენსიურად იქნება შეხვედრები ცალკეული ხასიათის დარღვევების, ხარვეზების, პოლიტიკის ფორმირების საკითხებზე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს არჩევნებიც ისევე დემოკრატიულად ჩავატაროთ, ან უფრო დემოკრატიულად ჩავატაროთ, როგორც წინა ორი არჩევნები ჩავატარეთ. ეს იყო ჩემს ხალხთან არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. რამდენიმე წუთში კურსორის დასრულების შემდეგ ეთერში გავა ток-შოუ თემა დღევანდელი გადაცემის სტუმარი ფოთის მერის მოვალეობის შემსრულებელი ვასილ თოდუა იქნება. დაელოდეთ თემას თეა აბსარიძესთან ერთად, მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ნახვამდის.